Yo, kanka moge sami vid sami ეს სამი 6 9 პლანის წარმომადგენ ლები სამი სო ნაზირო სამი სრა ეგო და ნუ ჩვენ გადაწყვეტეთ რომ დავარიათ თოთ ქართული კულტურის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი რეპი და ნუ მისი აზრით ეს არის overrated, ჩემი აზრით არის underrated და დღეს კომენტარებში დაგვიწერეთ თქვენი აზრი როგორი არის. COVID COVID. Да, like it video, man. Got more notification to be, you know the drill. Yep, yep. Да ნუ გადაწყვეტეთ დღეს მოусმინოთ ესე იგი, yo. ყველაფერი ტყვილი იყო იდეაში, მართლა არ ვიცით underrated არის თუ overrated, და ნუ არც რეპერების სახელები არ ვიცი, ერთი ვიცი რომ ნუ ამ IV დას თუ 4 დას თუ რაღაც სადი კრაიდებენ, მაგრამ რა. და ნუ ესე იგი არ ვიცით, ნუ ცოტი კაია თუ არა, просто ეს მუსიკა ფლეილისტში მაქვს ამ ნიხანია. და დღეს ჩავრთე, ჭუპრას არ მოიღებდით რა რაღაცები რა და ნუ არ ეს მეგა მისორდა. ამ ადამიანს თქვა რომ ცუდი არიო რა. და მოდი მოусმინოთ და ნახოთ რა. ეს არის I does the CJ is ever with zamtars. I don't know. Let's hear it. Corn. Corn. So this at Sasori. Corn is ახალი. მე პიქით. მე მომწონს. თან ძალიან კაი ფოტო აქვს. ნუ ეხა ვერ განახი, თუმცა სკინე გქონდა, ცვერჩი ვერ ჩავდეთ რა, მაგრამ. Просто мне отрело. I don't know. Yo. დაუთ აი ეს რა ეს ძანგე ფოტო მომაქვს. კაი დავიწყოთ. თავი დავანებოს ყველა. ნერვები აღარ შემძებს. გამაკ თავი ასე და აქ პაპიროს მოკედა ნერვები მოშველი მაქ. გამაკ თავი ასე და ასედა თავი დამანებოს ყველა მეღარ მაკონტროლებ ნერვებს როგორ მოვუწვინო მოსმენის უნარი აღარ შეჭებს როგორ მოვუსმინო მაგათ რომ ატრიალებენ ელებს და თრეული ხავდა ჩემებს აღარ ვიტყვი და ნარჩენებს ამ ნაწერებს მაწერინებს შემი გამოცდილება და დროთა განმავლობაში ვიცი ეს გამოვლინდება შენ კი მიპასუხე რეპირის გამოგჭირდება არაფრით გებატიება შენ წლებზე არ მომწილება ასე იქნება სალამ ვარ და სალამ დავაბიჯებ მელანს და უყრი ფაიზახს და კაისეს არავიღე ჩვენს გადავიცეთ და ეს ფექს არასდროს არ ვაგიდებ შემებს უნდა გავარიდებ არ დაგიწები მისას და თუ როგორი კარგი ვარ და წვერის თუ უცოდელი არ ვარ არსადობი ვარ სულს კეთები შუა ღამით კარეთ გამდივარ და ალბათ შენ შემეთხო ფიგურა და აღარ ვარგი ვარ აღარ ვარგი ვარ აღარ ადამიანის პრობლემა აი ვერ ზამთ რა მუსიკას რა მოსმენთ და ძალიან კაი არის ხო ამ ნაუ და put this in my playlist bro what you mean I wanna like მოდი ხა ანალიზი რო იყო ჩართული like არ მექნება პრობლემა არა like I will not go on my way to good. Кай, бед, бед. Кай, мод, моклет, ეხა. Ра, ра მოგეწონა რა. ეს ამ რა ეს რიზი რა შეგვიგა. ლირიქსებს და აქ მნიშვნელობა like просто რა. მაგრამ აი რა დაიჭირე? Да, რო ინგლისი ვები აქ და დისნი გამერებავს ამ. ხო რა, ნუ მართალი არის. ეს ტიპი არის გაბრაზებული რაღაცაზე. და ნუ იძახის რო ვიღაცები ლოზემეს ლაპარაკობენ. და ნუ ჩემე მადაითრესო რაღაცები, ნუ ბაზარი არ არის. ეი რეპი არის, უნდა იბაზრო ნაშობაზე, ფულზე, ჩენს მაკაცებზე. ხალხს როგორ ცემ და როგორ ეშინია შენი რა და რაღაც. რის დიდი მომხრეც არ ვარ, სიმართლე გითხრა. ჩემი აზრით რამე ცოტა ნორმალურად რო ლაპარაკო საერთოდ ბევრი საინტერესო იქნებოდა. და ნუ მაგიტო არ მოსება იდეაში, ეს მაგიტო მგონია, რომ ამერიკელი რო ვიყო და ჩემი პირველი ენა რო იყოს ინგლისური, რეპს არ მოусმენდი არასოდეს. იმიტომ რომ ისე საშენლებს იზახიან. ნუ ეხა კი მესმის ყველაფერი, მაგრამ ნუ ხოზე ხარ რა? ე პირველი ენა ზაი. მელოდიას უსმენ რა მაინც რა. ხო, ეს ხო, მაინც მელოდია, ეს მე ჩემი მეორე ენა რო არის, ნუ არ მაინტერესებს, მელოდია მაინტერესებს რა. და ეხა ვიღაცამ ქართულმა რო რეპი ჯერთი ხმარ რატომ ისწევამდე? და მე ვშედი პირველ ვიღაცა ქართულმა რო რეპი დაიწყოს ნაშობას და ფულზე რამდენი აქ და რაღაცეები. აუ ნალისი. ე მაგას არ მოусმენ. ეს მაგას ვერ მოусმენ, აი ხოზე ხარ. А ვერ მოგუსმენ მაგას, რა, იმიტომ რომ აი პროსტა აი ხოზე ეს იგი ხოზე ზედმეტად იცი, აი ზედმეტად ძნობ რა, ხოზე ხო და ინგლისურად მოგუსმენ არ წვდები რა, ალი ხო ეს არ გაინტერესებს რა, არ გაინტერესებს. და კიდე ძალიან უცნაურ რა არის ეს იგი უყურებ TikTok-ებს რა და ნუ TikTok-ებზე ბავშვები ცეკვან მუსიკებზე რა.
ანუ ბიჭო, მუსიკებში რეპს ახიან რეპერები და ბავშვი ყოფილი ესმით. უცხო ბავშვო, აცეკო მაგ მუსიკაზე ვერ გაიგებს ვერაფერს, რომ ასე twerking on his dick და რაღაცა, ეს ვერ გაიგებენ. ევროპელი ბავშვები მაგას ვერ გაიგებენ, მაგრამ გავაიგებენ. ბიჭო, ხო, მაგრამ ის ამერიკელი ხო? ესმის. ის ბეიზი არა უთეს. ეს ცოტა outrage-ის არა, აი ზემეთ და outrage-ის. რა ცოტა, bro, ძალიან outrage-ის არის. ხო, ძალიან outrage-ის. ჩართო ხოლმე მანქანასთან, now you like hear everything they say. ხო, ესე იგი, ხო, ტრენდი გრო არის ვიღაცა Drake-ი. და რო გინდა რომ ჩართო მაგის მუსიკა და кай flow აქვს, მაგრამ ნუ ვერთა ესე იგი. იდეში ხო ვერ უნდა თავდე, მაგრამ თავენ. ეს კიდიათ, ილაპარაკოს თავის იმაზე ნაშობაზე, like na crazy work. გამო დაუნდოთ ამ თემას. მოკლედ მე მომწონს ძალიან, იმიტომ რომ მგონია რომ მართლა რაღაც საინტერესოს ლაპარაკობს რა. ეხა ჯერ ვერაფერს ვერ შევწდი, მაგრამ ნუ აი რაღაცებს იზახის რა, რომ რაღაცები გამოვლინდება ო დროშიო. შენ კი მიპასუხე რეპირის გამო გჭირდება, არაფეთ გეპატება, შენ ძმებს არ მომფრთხილია. ოკეი. What? მაგრამ ნუ ბაზარი არა, მომფრთხილება ძმებზე არ გეპატიაო. მართალია. მაგრამ ნუ кайსას არა ვიღებო. ე რა შოი, кайს რა. არა, ლოზე უეჭველი არ ბაზრობს. ა, ლოზე უე. Pro is not rapping about League of Legends here. პირჯვას გადავიწერ და ეშ მაგ ზარას არ ვადიდებ. ჩვენს უშნო შეხედულებებს ჩემ მეფს სულ გავარიდებ. მაი, დაუჩო. ეს აქ ეს როგორ ჩანს ამ ადამიანი, ეს ადამიანი პირველ სამი მაშინ. ხო რა, იასნად, მაგრამ ნუ აკეთებს იმას აქვია ამ რა ქვია მაგას. ა, ვაჩუნი. Highlights რო აკეთებ როლს. იგი გამოთქვამს emphasis მე გაიზური დაარდე emphasis ხო? No. No, like ეს ადამიანი აკეთებს ეს მახოს უსვამს, ეს აკეთებს თუ უსვამს თუ როგორც არის მოკლედ, ცოტათი გუქთوار. Ну, იმაზე რომ უნდა გავფრთხილო შენებს, ცვეჩი და რაღაც ეგეთები რა, ანუ რო ჩემებს გავარიდებ, ეს მოკებს რაღაცები, ოკეი. და ნუ რაღაც ეგეთებს უსმის. პრობლემაში გადავარდნილი ვარ ძლიანა, სულ წილობ იმას რომ მოვიქცე სამართლიანა, თუ იმსახურებს და თქვენ საუბრები დავაზიანა, თავით ამანებოს ყველა მარმინდოდა რომ ეს თქვა დამანებოს, თავით თუ არ ესმის ჩემი გულის თქვა, ყველა ერთი ვარ და ასე ერთი ვერ გამოიკვეთა, ჩვენ კი არ გაგვიკეთა, ეგ თავის თავს გაუკეთა, ვინ რა დაიკვეთა, ხმები გაიტანა ოჯახი და ყველაფერი მე ვარ რომ ყველაფერს თვითონ გვნი და არა და საბოლოო ჯამში ესე გამოვიდა, ყველამ დაინახა Yo, უძმაკაცო კაცი, ვერ იბლატავებ რა ჩემ ეზის. არა, ნუ უნდა იბლატავდე ჩემ ეზის ისაც რა, ნუ რა სკოლის ხო, რომ სხვები არ უნდა ქმნიდნენ შენ ადამიანს, მაგრამ მგონია რომ ძალიან ძვირფასი არის ადამიანების გარშემო ყოლა, მithumetes კაი ადამიანების გარშემო ყოლა. და ნუ აქ რასაც იძახიც არის რომ ნუ ხო აზე ხარ რომ ჩვენ ყავდით ერთადერთი კაიო, რაც კაი სათქმელი ნამდვილად არაფერი არ არის. მაგრამ ხო აზე ხარ. That's a bar. Come ese tip house me be with you for to be war seven guys in front of the stage some got to be war set at sajirua it's a terror marto mi wala nu esti sta so che mi ta vis patroni va khoda da vi da mane be kite ki me ore mamas da tarchi shes tamshi da nu khar dat gam mamas bolonde jama mi job shori dan pilis ka pras tu kin da ka kesele pro kor me zakhti mama shens tqaushi da nu ga gadadgo dramas bolonde jama mi jobs shori dan pilis ka pras I mean, damn, ყველას უჩანია. ესე იგი, ეს პროსტო ძალიან ფორსტ არის რა. მაგრამ that's a bar. Dude, this guy is rapping. This ძალიან კაია, ძალიან კაია. გამოსავალს, თავეზე გამოსავალია ჩანს
ეცებს უფრო და უფრო მძავავ შენ მოგწო წასასწრად მიწოდებ ნაწერს და სადამ წეკი შუა გასაფხულია და ისევაც ის ამდარს დავთავს გადავშვიდა კი არ დავწერ და უწოვთან არ ვინანე პარაფეს და ეს რუ გასაც დავკრავ ჩემი წლების ძმა ვარ და ხელს არავის არ მკრავ ამ ღერსას ბინდვებში ბოლომტერი ვით ჩავკლავ კულავ მივა ბიჯებისევ და ქრუზული ვარ ისევ როლინგის ხელი და კაპიშონ და ხურული ვარ შენ და არჩი თუ ქსურ. Окей, ვაგრძელებთ რა. მოვიდა ცოტა, მაგრამ ვაგრძელებთ რა. აა ხო მოკლედ, როგორ შანს ძალიან კაია ლაინია. შენ მოგწონს როდესაც ეს მეთ მიწუნებ ნაწერს და სანდობს, მე კი შუა საფხულია და ისევებს ზამთარს. არ ვიცი, რა ნიშნავს? Maybe ზამთარში ქნა იმან. ანუ არ ვიცი რა. ეს მე ეგრე ძალიან მაგაზე არ გავაკეთებდი მაგს მახოს. ესე თან რა გავამახვილებდი მაგას მაგაზე რას ყვაძებას ძრძოლქსენიქს просто ის არის რომ მე კი შუა ზამთარია და ისევ ზამთარს ის აუქშაუ ტრეიდერს ეს და ჩილ და ანუ ამ ღერსაც ფილტვში ბოლომ ტერივით ჩავკლავ ტერივით ჩავკლავ შე მე მოწევის კიდე ერთი გწელი ცოტათი კაი ხოზე ხარ მე ბიჟაზე ვარ ჩემს მეორე სახლში გამაკა მაგდავი ასე და აქ პაპიროს უკიდე ნერვები მოშლილი მაგ გამაკა მაგდავი ასე და აქ პაპიროს უკიდე ნერვები მოშლილი მაგ გამაკა მაგდავი ასე და აქ პაპიროს უკიდე ნერვები მოშლილი მაგ გამაკა მაგდავი ასე და აქ პაპიროს უკიდე ნერვები მოშლილი მაგ კაი ესა Yo. Машинец. Ესე იგი, რა ვიცი, პერსპექტივა შემიცვალა, იმიტომ რომ პროსტა არ იაპავს არაფერზე, აქშილი რაღაცა მოხდა იმაზე წერს რებს. ხო. და აშკარად ვიღაცას მიუძღვნა, რომ მილსმას გაუგეთა ეს რა. Okay, okay. ეს ჩადებულია გული და სული ანდექსში. და იძახის რომ კიდე ამაზე უფიქროფო და რა ვიცი, დისავს ამ ტიპს რა პრინციპში, რაღაც მომჩი დისია გამოდის. ბაზარია რა. რავი მე გძან ვერ ვიკითხე ესე იგი მე მგონია რომ ნუ ა ეს მე მოსმენილი ადრე ორ წამ და აი ყალეთ ფაზები ე ორ წუთში მოკლედ ეხა რა არის რა ნუ ჩემს ეხა ვიღაც არ დისოს მაინც ამაინც რა ჩემს უოთ რაღაცა საქცელს აკრიტიკებს და ჩემს უბოდ ატრაკებს რა როგორც ყოლარები რაკეთებს რაღაცა უნდა გაატრაკო რა უეჭველი რა და ჩემს ამ ტექსში ამ მუსიკაში თუ მუსიკაში ატრაკებს იმაზე რომ ნუ ხოზე ხარ ესე აკეთებს სასტავი თვითონ შევა გაუკეთეს არ ვიცი მაგრამ ფაქტია რომ რაღაც კონკრეტულზე იმაზე არის რა ჩასეკლული რა და ხო სავარდ გაუკეთეს სავარდ გაუკეთეს დისი ამდენად გამოდის არ ვიცი ხა მაგრამ ჩვენ მიყავით თუ შენ ძმაკაცები აღარ ყავს თუ რაღაცაო ბანდა ხო მაგრამ ხა ვიღაცას რატომ მიუძღვნი ესეთ კარგ მუსიკას მე მას შეძახი ხა რა რომ ნუ კაია რა იმიტომ რომ ჩემეზეთ აი რაღაცნაირად ისეთი why ესე იგი რაღაც why ბით არის დაწერილი ეს მუსიკა და ისე სიტყვებია გამოყენებული და ისეთი ბითი აქვს და რაღაც ისეთ ფოტო ადევს რომ ნუ აი შომაზე არც არის ლაიქ რაღაც ისეთ ვაიბს გაძლევს რომ ნუ რავი რა მართლა რაღაც არის რა ხოზე ხო თან ცოტა საინტერესო ფლოუტიც არის ხა მაინც მეტ ყველა საინტერესო არ არის ნუ ასორებს რა ამდე ნახვა აქვს 2 მილიონი თითქმის იო ეს მუსიკა არის 369 კლანი ფრუტ ტაიმი ფრუტ we fuck with it მე მოუსმენ ჩვენ თუ ნუ არ მოუსმენო მე მოუსმენ. რა თქმა უნდა, ეს ტექსტებს ტექსტ არ მოუსმენ. ეს ვერ გავიხსენ. აი არ ჩავ ეს იდეაში ვერ ჩავწდები, იმიტომ ვერ ხვდები რა ხდება რა. მაგრამ ნუ მომწონს. მე ეს რეპი მომწონს, ზოგადად ის სევდიან, ზოგადად მელანქონიური, ზოგადად რაღაცა ისტორიას იხსენებ, მაინც ამას ხოზე. აი ზოგადად უთარზეც როარი ეგეც მომწონს. არ რა თქმა უნდა, ხოზე ხო ძმაგან კაცი ხარ და ვიღარაფთ ამაყობ და რაღაცა ეგეთები და უგინებს და რაღაც მომწონს. ხოზე. აფაკული. So, შემდეგი მუსიკა არ ვიცი რა იქნება, მაგრამ ნუ, მაგრამ მოვა და მაგ ვიდეოს მოვაროთ. Look out for it, watch for it. გაჩილო. ბაგდე მენ. Subscribe to the channel. ამას ვაკეთებთ ჩვენ. ჩვენი მეგობრებისთვის. ვისთვისაც ვაკეთებთ? აი ან ჩვენი მეგობრები. ხარ ჩვენი მეგობრები და დაიგეთ ეს subscribe და რაღაცები რა. If you see this, we fuck with you. ეს პროსტა გადავა. ხო არ გვაინტერესებს. ხო ეს ახლა გადავა, ესაც თვითონ მელაკ.
პროფესიონალ ხთი თითქოს რა, მაგრამ პროფესიონალს ვერ გაქვს ჯერ ვერსოს ამას. გაიცო, კარგად. See you guys. Bye.